ყველაზე მეტად მიყვარს ეს პერიოდი, აი ახალწლამდე 2 დღე რო დარჩება და ვამზადებ გოზინახს და ნახეთ ჩემი გოზინაყი როგორია თეთრი ქათქა და როგორი კონსისტენციის არის ნახეთ იღეჭება არის მყარი არის ნახეთ როგორია აი ესეთია და შეხედეთ მე თეფშებზე არასოდეს არ ვაწყობ აი ეს მეთოდი მაქვს ესეთი რომ ნახეთ ფენა-ფენაა და კალკის ქაღალდით თქვენ შეგიძლიათ ფოლგა აიღოთ რაც ეს ფოლგაა ხო აი ესე ნახეთ ფენა-ფენაა რა და არც ერთი აი არ დაიკვრება ნახეთ ამოიღებ ეგრევე აი ნახეთ როგორია და სულ ნახევარი კილოთი აი გაივსო ნახეთ რამდენი გამოვიდა და ისეთი არ მიყვარს თეფშებზე მიყვარს აი ესე ახალ წელს რო ამოიღებ და აი ესეთი ახალი რო აი მე ზოგს ხო ეს არ გავა თეფშზე და აი ესეთი დარჩება ძველი ახალი წელი კი არა იმის თებერვლამდე მაგ ხომე ხო იცით ჩინურ ახალ წლამდე არის ხომე ჩემი გოზინაყი ესე დავჭერი და ვისაც გინდათ როგორ ვამზადებ ამ გოზინახს მიყევით ჩემ რეცეპტს მიყვარხართ მოგესალმებით ჩემო საყვარელო მეგობრებო ბორჯომიდან და ეხლა დადგა გოზინაყის გაკეთების დრო. ხვალდაზე უკვე არ გვეძლება, ხვალ უნდა გავაკეთოთ ნამცხრები, ხაჭაპურის ცომი, ტოლმა და რა ვიცი, ესეთი ყველანაირი საჭმელი ბადრიჯანი, ნიგოში და ამიტომ გოზინაყს ვამზადებ ხოლმე, ზოგჯერ ცოტა ადრე ვამზადებ ხოლმე, მაგრამ ეხლა ესე მოხდა. ეხლა მე გეტყვით, რას გავაკეთებ და როგორ გავაკეთებ დეტალურად, რომ ისეთ გოზინაყს გასწავლით, რომ აუცილებლად ყველას რო გამოვა, არ არსებობს ამ რეცეპტით მომზადებული გოზინაყი, არ გამოგივიდა და ავიღე, გავარჩიე კარგად, ნიგოზი ადრე მახსოვს ბავშვობაში დედჩემ რომ ეტყოდა ხოლმე რომ ნიგოზი გარჩიო დამეზარებოდა ხოლმე და მე აკრატუნებდნენ და უღელიც ხდებოდა ხოლმე აი კარგად უნდა გავარჩიოთ უღელისგან ესე ეხლა მე მას დავჭრი სანდომ რაღაც ახალი დანა იყიდა და უცებ დავჭრი ადრე რომ სათითაოდ ჭრდით არა ესე არა უცებ დავჭრი აქ მაქვს ნახევარი კილო ნიგოზი იმიტომ რომ ჩვენ დიდი ოჯახი არა ვართ მოგეხსენებათ და ბევრ გოზინაყს ვერ მივირთმევთ ხოლმე და ამიტომ ნახევარ კილოზე დავჭირდება სადღაც აი მე ესე ვაკეთებ აი ნახეთ ეხლა ოდნავ მეტია მაგრამ მოუხდება 270 მგ თაფლი აუცილებლად დაგჭირდებათ ეხლა დავჭრი ნიგოზს და გაჩვენებთ როგორ დავჭრი აი სულ მიკურდა ხოლმე ადრე რატო დავჭდებოდით და ესე ოჯახის წევრები საათობით რატო უჭრდით აი ესეთი დანის მეშვეობით აი ეხლა აი ესეთი ხელის მოძრაობებით წამში დავჭრი აი წამში უკვე მზად მექნება და უკვე დავასხავ თაფლს ტაფაზე და კიდე რა მინდოდა მეთქვა აი ბევრი ოჯახი არ ამზადებს გოზინახს სახლში და რა მოხდა იყიდება არა აი ბიბია ჩემისგან ვიცი რომ აი ახალ წელს შობა ახალ წელს გოზინახი უნდა მოამზადოს უფროსმა დიასახლისმა სახლში ვინც არის და გაკეთების დროს უნდა იბუტბუტო, დაოცოთ თქვენი ოჯახის წევრები, თქვენი შვილები, თქვენი მეუღლეები, საქართველო უნდა დაოცოთ, თქვენი სამშობლო უნდა დაოცოთ და აი ეს ლოცვა აუცილებლად გადავა გოზინახშიო არის ნათქვამი და აუცილებლად უნდა მოამზადოთ. ყიდვაზე ადვილი არაფერი არ არის, მაგრამ თქვენი ხელით მომზადებული გოზინაყი აი ეს თქვენი სული, თქვენი ფიქრები, თქვენი სურვილები, მე როდესაც რამეს ვაკეთებ, სულ ლოცულობ, სულ ფიქრობ და მე ყოველთვის მისრულდება ხოლმე ცნებები და აი ესე დაჭრილი ნიგოზი კარგია. ყველაზე კარგია ესე ხელით რო დაჭრით, ესე უცებ ნიგოს. ეხლა მე ამას დავჭრი, გადავიტან თაფლს, როგორც გითხარით, ნახევარ კილოზე, აი ესე ნახევარი 500 გრამიანი აი ესეთი კილა გაყავით და დავასხავ და მე ცალკე კიდე დაგელაპარაკებით რა უნდა გააკეთოთ. ესე იგი ეს რა დანავიყიდეთ ბორჯომში, წამში დავჭერი. აი, როგორი გამოვიდა, ნახეთ, წამში დავჭერი. საშუალო არ ძალიან წვრილ ნაჭრება და თვითონ მიხვდებით რა როგორი უნდა გამოვიდეს მე არასდროს ბევრი დავიწყებთ ახლა კამაც ამაზე მაგრამ მე არასდროს ვიმეორებ ჩემი გოზინაყი არის ფითქინა თეთრი და არასდროს
არ ვხალავ ნიგოს, აი თვითონ თაფლს რომ უკვე თაფლის რომ მოვიყვან და ტაფაზე რომ ვყარი, ის თვითონ იმდენად იბრაწება, რომ აღარ უნდა ცალკე მოხალვა. ეს არის რა თქმა უნდა ჩემი გემოვნებით მომზადებული გოზინაყი, თქვენ როგორც გინდათ, მაგრამ აი ეს გოზინაყი არის უგემრიელესი. ახლა ამას გადავდებ გვერდზე და უკვე დავიწყებ თაფლის დამუშავებას და ამასაც გაჩვენებთ ტაფაზე როგორ დავამუშავებ თაფლს. მოკლედ სადაც მივდივარ ეს ჩემი პატარა გოგო თან მომყავს, იმიტომ რომ თვალსაჩინო გავილამაც და კარგი განწყობა მქონდეს. აი თაფლის მოყვანაც ძალიან მარტივია. ეხლა დავასხი თაფლი, რაც გითხარით 300 მილიგრამი დაახლოებით 9 კილოზე არაწყენს თაფლი. ეხლა როგორც კი ეს ბუშტუკებს გაიკეთებს, ეგრევე გავიტან გარეთ და გავაცივებ. სულ 4-ჯერ უნდა გავაკეთოთ. ესე მე უნდა დავუმატო 2 სუფრის კოვზი შაქარი, იმასაც გეტყვით და ნახავთ როგორ გოზინაყს მოვამზადებ. ეხლა ეს არის ჯერ პირველი. ეხლა თან უნდა ურიოთ, არ უნდა მივიყვანოთ ადუღებამდე, როგორც კი დაიწყებს ქაფი წამოვა, ეგრევე გავიტან აივანზე. თაფლი უკვე მოვიდა, ნახეთ. და ამას აღარაფერი აღარ უნდა. ამას გადავდგავ და აი 3-ჯერ გაცივდება. შემოვიტან, გავაგრილებ და აი ესე 3-ჯერ მოვამზადებ, ნახეთ. ამას უკვე აღარაფერი მეტი დუღილი აღარ უნდა. ნახეთ ბორჯომში როგორ ცივა უცებ შეიყინა. ეხლა ესეც გალღვება, ისევ გაიკეთებს გავს და ესე გავაკეთებ. თუ გინდათ 3-ჯერ გავაკეთებ, მე 4-ჯერ გავაკეთებ და მე გაჩვენებთ როგორ ჩავყრი, ვანილს როგორ გავუკეთებ, შაქარს როგორ გავუკეთებ 2 კოვს და როგორ გადავიტან და როგორი გოზინაყი გამომივა. ესეც მესამეთ უკვე, აი ნახეთ თაფლი უკვე კარგად მოვიდა, აღარც უნდა ამას წყალზე გასინჯვა. აი ფანტასტიკური სურნელი ტრიალებს, ახლა კიდე გავაგრილებ და რო გაიყინება, გაცივდება გარეთ, უკვე ჩავყრი ნიგოს, გავუკეთებ შაქარს, ვანილს რა თქმა უნდა და მე დავასრულებ გოზინაყის მომზადებას და გაჩვენებთ ყველაფერს. ესე იგი 3-ჯერ გავაცივე, ეხლა აი ძალიან რბილი რო არ იყოს და ხრაშუნა რო იყოს, აი ნახეთ სავსე სუფრის კოვს 2 არ უნდა, აი 1-ს მოვაყრი, 2 არ უნდა. და ეხლა უკვე ჩავაყრი, აი ეს წამოდუხდება უკვე ქაფი რო წამოვა, უკვე ჩავაყრი და აი ერთმანეთში რო შევა ნიგოზი და თაფლი, იმასაც გაჩვენებთ, უკვე გადავიტან და გავაფრთხილებ. აი უკვე ქაფი რო წამოვიდა, დიდხანს არ უნდა, ეგრევე დავაყრი ნიგოს და დავიწყებ კარგად ამორევას. ყველგან აი რატო არ ვხალავ ცალკე, ნახეთ, ეს თაფლი უკვე შეფერადებულია და ეხა ის თავისთავად ოდნავ მოიბრაწება და ამიტომ არ ვხალავ. და გამოდის ფითქინა გოზინაყი. მე ესეთი მიყვარს, მე ყვითელი გოზინაყი არ მიყვარს, ნე. ნახეთ, არა, ამასაც არ უნდა დიდხანს უბრალოდ, აი ყველგან უნდა მოხვდეს თაფლი კარგად. აქაც არ უნდა დაგეწვეთ, ესე უნდა. სულ რაღაც 5 წუთი დამჭირდება რომ მოვშოშო. 5 წუთი. გადავიტან და გაჩვენებთ, ნახეთ რა ლამაზი ფერია. თავარია თაფლი ყველგან თანაბრად მოხდეს. რომ მე არ გაგეშალოთ და მყრივი იყოს მასა და გოზინაყიც რო იღეჭება, ისეთი გამოდის ამ ჩემი რეცეპტით. აი შევიდა ყველა ინგრედიენტი კარგად თაფლი და ნახეთ როგორია და ისე არაფერი აღარ უნდა. ახლა გადავიტან, თაფაზე ოდნავ წყალი მოვასხი და გაჩვენებთ როგორ გავაფრთხილებ და როგორ დავჭრი. აი ესე გადმოვიტანე გოზინაყი. აი წყლით დავასრულე სანდრა და ესე ხელით, ნახე? თან ესე უნდა მიუწიოთ გვერდები. პერგამენტის თაღალდი არის ამ და? არა, პერგამენტის რო დავჭრი, მე უკვე ჩავუფენ იმას და არაფერი. ეხა თავარია რომ ეს სქელი არ უნდა იყოს რა. ხო ხვდები? სქელი რა? გოზინაყის სქელი არ უნდა იყოს, ეს კიდე კარგად გაიწევს. ესე თან ხელით ვასწორებთ. თან სქელია ჯერ აი ნახე. ესე კარგად და თან
ვაბრყელებთ, ვასველებთ ამას ესე ხელით ოდნავ და აი ესე ნელ-ნელა გამყავს. აი როგორ იწევს, გამყავს და გვერდებიდან მერე არც ძალიან თხელი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ არც სქელი არ უნდა იყოს, აი როგორ წებოვნება აქვს, ხო ხედავთ, აი ეხა ამას 2 წუთი დაველოდები და ოდნავ რო შეგრილდება, დავსერავ, დავჭრი და ჩავაწყობ პერგამენტებით, დაუფენ, იმასაც ვაჩვენებ. всё, აღარ უნდა და მე იმას ქენ. აკეთ. აი ნახეთ რა კარგი ფერია და რამდენია. აი ნახევარი კილო ნიგოზით გამოვიდა. აი რა ვიცი 40-ო ძალიან დიდია რა, ესე იქნება ალბათ 40 სანტიმეტრი. ეხლა ოდნავ შეგრილდება და დავჭრი და გაჩვენებთ. ნახეთ შეგრილდა და ნახეთ როგორები ნახეთ როგორი თხელია, სულ ერთნაირი, როგორი კონსისტენციის ხრაშუნა. სანდრო გასინჯავ ერცალს? გასინჯავ ერცალს როგორი გამოვიდა? ჯერ რა დროსია გაცივდეს კაცო? გაცივდა, მოდი ნახე. მოდი ერთი წუთი მაინტერესებს, ვიდეოს ვიღებ. და აი ესე ახლა გასინჯავს ბატონი ალექსანდრე. აი ასეთ კბილად ჯერ კი არ მომცა, კუცი მოჭა რაღაცა და გასინჯევა. ასეთ კბილად დამიბერდი, მაინტერესებს შენი აზრი. არა მართლა. აფერისტი. და მე მიყვარს აი ესე თეფშებზე არასოდეს არ ვდებ, აი ესე რო არ მიიკრას და რო შეინახოს და აი ესეთი ახალი ვით იყოს უკვე 31-ში, აი ესე გამოვჭერი აი ეს კალკის ქაღალდი და ესე ჩავაფენ და აი ესე მოვჭრი და აი ესე დავაწყობ, გავავსებ ესე ბოლომდე და აი ესეთი გამოგივათ თქვენს ქოზინაყი, აი ფანტასტიკურია, ტკბილად დამიბერდით, აუცილებლად ოჯახში მოამზადეთ და ძალიან მეყვარხართ.